ასლი შემდეგ ხელისუფლებისთვის სასწრეს არ მოადგენდა. სწორედ იმას აკამებდა ყველაზე მეტად. ჩვენ ვაჟკაც ბიჭებს კაცობად შეგვილახეს ხალხო. კაცობად შეგვილახეს და ადამიანობაც, ქრისტიანობაც ყველანაირად გადააბიჭენ ყველაფერს. მე მინდა აი ამ ახალგაზრდების ერთად ყველა დღეს ამი დღის მანძილზე ჩვენ ამას ვაპროტესტებთ და ჩვენ ამას გავაპროტესტებთ 1 ოქტომბრამდე. Da minda titeuli kovuleteli, da titeuli tkendani, megobrebs utkvat rom, dadgen neknebia gombili, gaaprotestales satanizmi, gaaprotestales mtsqvalebeli khelisupleba. Chven rats shekheba akhalgazdebs. Modivat kholot erti motivit. Chven gvinda eronul khelisuplebashi tskhovreba. Im kadrebma rats randomime dghia chvens televiziebshi itrialebs. არ მგონია რომ ქართველი ადამიანი, ვისაც ქართული სისხლი აქვს, ქართული სული აქვს ხეულში, არ იყოს შეძრული და არ აღაშფოთოს ამ ფაქტებმა. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი საქართველო, სადაც სასამართლო იქნება დამოუკიდებელი, მედია იქნება თავისუფალი, ჩვენი ბიზნესი იქნება ხელშეუხებელი, ადამიანის უფლებები იქნება დაცული. ჩვენ ძალიან მცირე რამე გვინდა, რაც კონსტიტუციით გვაქვს მონიჭებული, რომ ადამიანი ცხოვრობდეს დემოკრატიულ ქვეყანაში და ეს ყველაფერად ჩამოთვალე იყოს თავისუფალი და ქონდეს ადამიანს ნორმალური ცხოვრების უფლება. არ აქვს მნიშვნელობა ის პატიმარია, დამნაშავეა თუ არა, ალბათ რომ ზის, რაღაც გარკვეული წილი დანაშაული მიუძღვის, მაგრამ მისი უფლებები უნდა იყოს იქ დაცული. მათ არავინ არ ებრძვის, ვისაც არ აქვს დანაშაული ხალხის წინაშე ჩადენილი. ძალიან გთხოვთ, მოუხმოთ კიდე გონებას, კეთილგონიერებას და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. და ძალიან გთხოვთ, რომ რამენაირად მშვიდობიანად ყოველგვარი პროვოკაციების გარეშე 1 ოქტომბრამდე მივიდეთ მშვიდად და იქ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი. ბატონი ანხორციელაშვილი, აჭარის უმაღლესი საბჭოს მაჟორიტარობის კანდიდატი. მოგესალმებით, ცირბაშო მეგობრებო. 3-4 დღეა მთელი საქართველო შეწუწნებულია. ვიცოდით, რაც ხდებოდა ციხეებში. ვიცოდით, რას უკეთებდნენ ჩვენს ახალგაზრდობას. მაგრამ აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენი თვალით ნახეთ, ალბათ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ამ სისაძაგლემ, ამ უზნეობამ. უზნეო ხელისუფლების, უზნეობის ფეიერვერკი. მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ სტუდენტ ახალგაზრდობას, რომლებიც ბოლო 15-18 წელია ნამდვილად მეგონა, რომ მართლა რაღაც მძიმე მდგომარეობაში იყო თუ რა იყო, არ ვიცი. თურმე ის მუხტი, ის ქართული გენი, რომელიც ჩვენში არის, არ არის ჩამკვდარი ახალგაზრდობაში. და ვენაცვალე ჩემ სტუდენტობას. კაცად დავჭერთ ხალხო, კაცად. მე შევპირდი ყველა იმ თანამშრომლებს, რომლებიც ფანჯრებიდან იყურებიან. ღმერთმა დალოცოს დიდი საქმე და იცოდეთ, სიყვარულის გარეშე დიდი საქმე არასოდეს არ გაკეთებულა. სიძულვილს თესავენ 9 წელია და ჩვენ ისევ სიყვარული უნდა დავაბრუნოთ მთელ საქართველოში. ხალხს აქვს პროტესტის გზნობა და ხალხი იცავს პატიმრების უფლებებს. ეს ნორმალური მოვლენა, ჩვენ ქართველები ვართ და თუ დამნაშავეა, ის დაისაჯოს უნდა და იჯდეს საპატიმროებში და ისჯებოდეს კანონის მიხედვით და არა რამდენიმე ადამიანების შეხედულებების სამებრ. გაკვირვებულია მსოფლიო და მე მგონია დამთავრდა ამათი ვერუშველის, ახალაიასა და კალმახელიძის გადაყენება. ვენ ნახავთ, სულ მალე დღის წესრიგში დადგება პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი და აუცილებლად ქართველ ხალხის წინაშე მას მოუწევს კითხვებზე პასუხის გაცემა.